ის უნდა გააკეთოს საქართველოს ხელისუფლებამ და საქართველოს რომ ჩვენ თავი ავიხსნათ ამერიკული ტყეებიდან ჩვენ სანამ ამერიკული ტყეებიდან თავს არ ავიხსნით და სანამ აბსოლუტურად საქართველოსში ამერიკული გავლენა არ गावा ჩვენ ვერაძროს ვერ მოახერხებთ ვერანაირ ესე იგი აბსოლუტურად ნორმალურ დიალოგს რუსეთთან მიმართებაში ეხლა რაც ეხება ოჩამჭირეში ატეხილ ოჩამჭირის ბაზასთან ატეხილ აზიოტაშის სა, ოჩამჩირეშ, ეს ბაზა არსებობს, არსებობს საბჭოთა ყავშირის დრონდელი ბაზა არის ეს. მე კარგად მახსოვს ეს ბაზა, ეს არის თვითონ საზღაო, ესე იგი, ნაცილი განთავისუფლებული და ბატონო نيكოლოზო, 92 წელს ჩვენ, როდესაც ესე იგი, აფხაზეთში საომარ მოქმედებებში ღებულობდით ნაციონობას, კი იყო რუსებთან ესეთი დათხმარო ჩვენ არც ოჩამჩერეში გოდაუტაშში გუმის თაზედა სადაც კი რუსული რუსული ბაზები იყო განთავსებული ჩვენ ამ ბაზებიდან მიმართებაში არავითარი ესე იგი იერიში არ უნდა მიგვეტანა ესეთი დათქვა იყო მეცს გეტყვით ეხლა ოჩამჩერის ბაზას სამხედრო ბაზას რომელიც სამხედრო ბაზას დღეს არის აჟოტაჟი ატეხილი ის სრულყოფილი ბაზა იყო 92 წერში და იქ იყო დისლოცირებული რუს სატრაქაშის დროინდელი სა სამხედრო ნაწილი და აგზელებდა სამხედრო სამსახურს. იმ ბაზას არევინ არეხებოდა აბსოლუტურად. რადგან იმ იმ შემთხვევაში უკვე რუსებს უწლება ხოთ და ეხსდა ცესლი ჩვენწინაამდე და შესაბამისად ემოქოდათ ესე როგორც ესე იგი მათ ეუნებოდი როგორც იყო დათქმული, ხო? ხო და ამ შემთხვევაში ახლა ის ოჩამჭირეში შენდება სამხედრო ბაზები ოჩამჭირეში ესე იგი შემოდის დამატებითი სამხედრო დაცილები. ეს ბაზა რომელ ბაზაზედაც საუბარი არის ზატო ნაციონალური დროა, როდესაც სააკაშვილი იყო ხელისუფლებაში, სააკაშვილის ხელისუფლების დროს მაშენდაც იყო ეს სამხედრო ბაზა და მანქანაც იყო ეს бази реконструкция убра вот есть этапа брыват птиц реконструкция базис да убра вот бидис то есть იგი მიმდინარეობს ფაქტურად თავიდან ბოლომდე ხელახალი აღჯორვა და არა რაღაცა ახალი ბაზა და ახალი რაღაც ქვედანაყოფები გადმოიყვანეს ოჯამჭირეში ოჯამჭირეში უკვე დიდი ხანია და ეს უკვე სააკაშვილის პრეზიდენტის დრო იყო და სააკაშვილის პრეზიდენტის დროს მოხდა უკვე შევშეба თლიანად იმ სამხედრო ქვედანაყოფების რომლებიც სამხედრო ქვედანაყოფების დღეს არის განლაგებული ოჯამჭირეში და აფხაზი მოსხუმში და ბუდაუტაში და გაგრაში და სააკაშვილის ხელისუფლების დროს მოხდა სახერო თათვე სისტემების განლაგება ახალი ტიპის სახერო თათვე სისტემების განლაგება როდესაც სააკაშვილმა მოახდინა 2008 წელს ომის პროვოცირება აი აი სწორედ მაშინ მოხდა რუსების მხრიდან დამატები გედანაკობების და დამათებითი კონტინგენტის შემოყვანა ოჩამჭირეში და სოხუმში და ხო და მთლიანობაში დღეს თუ რაიმე ტიპისა რაიმე სახის სამხედრო ბაზები არსებობს ოჩამჭირეში არსებობს სოხუმში არსებობს გუდაუთაში და არსებობს ასევე გაგრაში და არსებობს ყველა ამ ტერიტორიაზე სადაც ესე იგი მათთვის არის ეს მისაგები ხო ეს არის მთლიანობაში დაგვერგვინებული საქაშვიდ პრეზიდენტების დროს უბრალოდ ეხლა ესეი манипуლირებენ და უბრალოდ ესენი ახლა არჩევნები ახლავდება ხარა თემას მოიგონებენ ხარას მოიგონებენ და ხან razor-undat ესე იგი აგორან რაღაცა პიარები და razor-undat ესე იგი ხალხის ყურადღება გადაიყვანონ და მაქსიმალურად ესე იგი დაძაბო ქვეყანაში სიტუაცია ხო ეხლა 94 წელს მე როდესაც ჩამჩირეში ხმგვანორდი ერთ-ერთ საბძლო ქვედანაყოფს და იყო ესეთი შემთხვევები მართალია ისინი ჩვენ არ გვეხმარებოდენ ტექნიკ და იარაღის გადატანაში მაგრამ როდესაც საჭიროობა მოეთხოდა და შეიძლება შემთხვევაში ვერფენია აგვიანდა მოსვას ოჩამჭირეში დაჭილების ევაკუაციას და დაკავშირებით რუსები გвихმარებოდენ და მათი საშველებები ჩვენ გადაგყვავდა გამომყვავდა ფოჩი ჩვენ დაჭილი ჟარეშკაცები ეს არის ამას ვერავინ ვერ უარყოფს და ამას ნებისმიერი ის ადამიანი რომელიც ადამიანცა რომელიც მეტაური თოჩამჭირეში სამძლებ მოქმედებებში ხელმობდა ნაციონოს ყველა გამედაცვდება და რუსები გвихმარებოდნენ თუმცა უნდა ახლა ჩვენ ვიყიდეთ და გвихმარებოდნენ არა პოპულარული ნაბის ამას გაცადებას აკეთებთ ხო იცი რატომ არის არაპოპულარული? დო ეხლა იმიტომ რომ რუსებზე როაითხო დღეს არ არის რა. რაც რა სას რაც გაიგეთებთ და გეყარებოდეთ ეს ამ ომიზროსი ხო? ეს იყო ომიზროს ეს 84-ის ბაზა 84-ის ბაზაზე რომელ ბაზაზეცაც ნაციონალებს აქვს საუზო ამ საუზო ბაზაზე რადგან აი კიდევ ვიმეორებ რადგან იყო ხანდახან ისეთი ანუ ეს ბაზა მოქმედებდა ეს ბაზა სამდახაშვილის დოინდელი ბაზა და მოქმედებდა არა ეხლა გაფარტოებას რო აკეთებთ ეხლა მიდის რეკონსტრუქცია მისი ანუ იქ იყო ციხეების და იქ რატომ ანუ უფრო მეტი ღრმა როგორია ღრმა მასქა კანიონს აღმავებენ და და კანიონის ვიდო ეტაპობრივად იმიტომ ჭიტა მას გარღმავება ხში ისა დროთა დროის ილეკება ხო და მას მას ჭიტება გაწმენდა ეს ეს ჩეულობ ჩეულებრები მოვლენაა ბატონო ნიკოლოზ ამამდროულად იქ იყო ძველი ტიპის ყაზარმები და ძველი ტიპის ესე იგი ეს ისა სასადილო შენობები და ეს სამხედრო კაფეები ხო ეს ძველი საბჭოთა კავშირის ძველი აღენებულები იყო და ყაზარმები რა თქმა უნდა მისი რეკონსტრუქცია მიდის აბსოლუტურად და მის ესე იგი ეს გაფარდობა და კონტინგენტი ის რაც იყო როგორც იყო ის პლიანობაში სტანდარტებიში ხო ის დარჩა და საგმარესია იმისა რომ ეხა როგორ თქვენ გაიგეთო სევასტოპოლში შეიძლება გამოიღო შოულიად გამოიყვანონ და ისა საბძლო ხო ისა კომალდები აი რო შევადაროთ მე ხა სევასტოპოლში 남ყოფი ვარ სხვაშეურის მაგ აი უკრაინის რო იყო მაშინ დავათვალიერესა კონფერენციაზე ვიყავით და ის სხვაშეურის ის გემები ყველაფერი ნახე რა შიგნით რაც შეიძლება და დაგენახა ეს ექსკურსიაზე ვიყავით და გემები და ყველაფერი და ეხა რო შევადაროთ ეს სევასტოპოლი და ბუხტა და ის ოჩამჩირი აი როგორ შეიძლება შედარება სასადადეს დამცაშორისად გან ეს დიდი განსხვავებაა ახლა სევასტოპოლის და ეს ეს დიდი მასშტაბურია არა მე ამას ჩემთვის შეიძლება აყურებელოს რო ანუ რამხელა არის ოჩამჩირეში არის ჩეულებრივი ერთი ესე იგი სამხედრო დაწილი რომელიც სამხედრო დაწილის შეიძლება მიიგო საზღო ახლა ზუსტად ვერ გეტყვით ამის თა ქალქოშანავები შეიძლება მიიღო ეხლა წყალქო წყალქოშანავებს იქ ვერღებულობდნენ და არისო წყალქოშანავები არა ეხლა რეკონსტრუქციით შეიძლება შე შესაძლებელია ზუსტად ვერ გეტყვით იმიტომ თვითონ წყის სიგმი კანიონი რომელი კანიონის ესე იგი ითვალისწინება და ისეთ არის ოჩამჭირეში რომ შესაძლებელი ყოფილიყო წყაქვეშა გემების მიღება ამ машин იმას გააკეთებდნენ მაგრამ სამთაგავსი ძрос მაგრამ არა შეუძლებელი სამთაგავსი შეუძლებელია რა თქმა უნდა სამთოთა კაშვირის ძросი იყო ქათვალისინებელი ანაკლის პორტი ეს იყო პროექტი ეს იყო პროექტი კანიონი იყო 400 400 მეტრი თვითონ ამიტომ ამერიკელები რომ ესე იგი პიტაბი და ეს ისე იგი ხელი და ჭიდებოდოთ მათ ეს ამერიკული საზღვაო ფლოტის უჭიდებოდოთ და შესაბამისად ეს სქემა რუსებმა გაშიფრეს. მერე ხო ეს ანაკლის პორტში გეთაყო. ანაკლია რომელიც ესე იგი უნაშენებული იყო და ესე გაკეთებული იყო თითქოს იქ რაღაც თავისუფალი საავტო ზონა იქნებოდა ეს ამერიკელები როგორც ამობდნენ. ეს იყო გათვალისწინებული საბທელო კუთხით რომ მათ ჭიდებოდნენ. ანუ ოჩამჭილეში იქნებოდა ტარაბაზა. რა არის? ეს იყო და არის. იყო და არის რომლის საშუალებითაც შეუលია მას გააკონტროლოს ოჩამჩირიდან ესე იგი თითქმის თურქეთის საზღვრამდე აი დანიშტურა ეს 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 ეკვატორია ესე იგი ესე იგი რასაც იძახიან რომ ის გემები გადამალონო მაგია მიზანი თუ აი რეალური აი მიზახოთ რა არის მიზანი აი როგორ უნდა გადამალონ არა არა მიზანი რა არის აი ჯერ როგორ უნდა მიზანი ეს არის რომ მიზანი ეს არის თუ და მიზანს ასახარ რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტთან ამ მიზნის აღკვეთა ხოდა რა რა ესო გააკონტროლოს თან telescopi ისე ვერა კონტროლებს იქ როშ შევიდნენ. მაგრამ ახლა იცით რა არის? იქ საჭირო არის ოჩამჩერეაში და რატომ არის საჭირო? იმიტომ რომ მან დღემდე ვერ ნახა, ვერ anaer დადებითი ნაბიჯის გადადგას საქართველოს ხელისუფლებების ხრიდან. იმასთან დაკავშირებით რომ როგორმე მან მიიღოს უსაფრთხოების გარანტიები, ხო? ჩვენი ქვეყნიდან რომ მას არ არავითარ შეთხე არემურქმება მის საზღვრებს, ხო? ამავდროულად ახლა გუშინ და გუშინცი გამოჩნდა აგერ ნატოს გენერალო მდივანი, ხო? იქ სასოფხედში ვიზეთი, იქ აზერბაიჯანში ვიზეთი, ახ საქართველოსი ვიზეთი, ეს რას იცავს და რა რა არის საჭადებული? ჩოხვარვით სიღრიმს ეულად რა ესე იგი მოლაპარაკებები ქონდა მას მასან და რა ესე იგი შეხვედრები ქონდა პაშენიათა პაშენიანები რომელიც არის პედაპილ მიბმული ამერიკის შეერთებული შტატების პეთსამსაღურეთთან ხო არის სეროსის პროექტი ხო ამისათვის ახლა რა არის ეს შე შესაძლებელი არის ეს შეხვედრები და ეს ესე იგი გარკვეული დიალოგი რომელიც მოხდა ნატოს გენერალურ დივინშიდან ჩვენ ხელისუფლებისგან აზერბაიჯანის ხელისუფლების დაწუნებული რომ ის არ წავიდო და იმ შეთანხმებებში დაავშათ ასაც შეთანხმებული შე შეთანხმება